Marjobat, e Hasan am vala geb. Ca maxen de ert istoria da unda mogi khoet. Imitom rom ar minda rom romeli me tkuengani moxtes igive situatsiashi da ikneba ez chemi magareti vimes ese moergos da rameshi daikhmanos. Moqlet Mușin momzera ce m-am egobarma, romil vas cartul italia cargat aricis. Da, hovarom batumși kirit binameșo magistuis, ojahit midis batumși. Da, unda maximumi asilaris pargrepsi, rom sutka și rom gada i hados și șovo spina, ratkma unda zgoasta nahlos. Da, imet hikait hovna hovararis problema. Gushin Robotski, განცხადება დავდე ბათუმის ჯგუფში Facebook-ზე. Რამდენიმე შემოთავაზება მოვიდა. Და ხოვე რომ სურათებიც გამომიგზავნა, როგორ? იმიტომ რომ სურათების გარეშე თქო არ ვენდობი. Და სურათებიც გამომიგზავნეს და თან ლოკაციაც ჩამიგდეს, სად არის ის ბინა, სად მდებარეობს, რომ Upro cargat miuhte sadaris es bina sadm debare obsta. Ucret momentul na ragat certi varianti samut datlar si bina sutka aris sadine belida zala si aris casașleli divani. Ai rucurt angriezi sa o tahi baușe mamo ucret. E ha davala gheptanda tange sa ubrevit. Ხო და გამახსენდა ერთი სიტუაცია, რომელიც მოხდა ეხლა ვეგეტყვით 2013 წელს ქორწილი გქონდა 14 ან 14 წელი იყო ან 15 14 სავარაუდოდ იმიტომ რომ როგორც მახსოვს მილენა ჯერ არ ყავდა ანუ იქნებოდა 14 ალბათ ხო 2014 წელს ახალე ჩამოსული ვარ საქართველოში გათხოვილი ვარ უკვე, მოკლედ მე ირაკლი და ირაკლის მეგობარი თავისი ბავშვი წავედით ყველა ერთად ასე ხუთნი ბათუმში. Მივდივართ, რა თქმა უნდა, წინასწარ შეუკვეთეთ. Შეუკვეთეთ კი არა და დაუჯავშნით უფრო სწორედ. Ბინა ჰოთელზე. Ჰოთელზე შევედით, იყო სურათები, ბინა დაუჯავშნით ქობულეთში. Nu mă gasar să bitim nici nu-l bara, cu smagram. E o șemdegi situația. Mă gasar să ne bat hotel z rom jaușni nebismie rams, unda irido voucheri, da mag voucheri, șemdeg modihar, sa stumro i kneba, kinoteatri kneba, raci kneba, mag voucher sa ciunem, da mere, pazda klebaski keteben. Hoda mi vedit. Dar asu xedaut. Dau jaușnet ori numeri, erti calke ჩვენთვის, მე და ჩემი მეუღლისთვის calke, ჩვენი მეგობრებისთვის, მაგათი ოჯახისთვის, იყო ორი ოთახი. Იყო საოჯახო ტიპის სასტუმრო, ესე კერძო სახლები ვით რო დგას დიდი სახლები იქ ქობულეთის ტრასაზე, ალბათ ყველას გეცოდინებათ. Მან უნდა ყოფილიყო Ori numeri, tavisi საწოლებით მაგიდა, კარადა, ოღონდ ეწერა, რომ სველი წერტილი საერთოა და ასე ვთქვათ, სასადილო ოთახი კუხნაც იქნებოდა საერთო. Მოკლედ, შევდივართ, გვხვდება მამაკაცი, რომელიც აზე არ არის საერთო თუ დაჯავშნილი იყო ოთახები. Mami, ca ai metchi rogor arat, ca unda i tsote, ca ger cartulat la paracopt, mere rogot agmuc, ta dam goni, somehi, o numa ca sa-ți mișnă la parac, obralot, imi spam mi-a rumzlis la paracopt, da cartulat, kideu ca ai cen cargat vici trusuli, ve la parac ebi trusulat, hota, ve obne bitrom, ase da, ase cu ageru voucherit cu axo, rogor ara, o mere agmuc, dar o maxax. Aus ori patroni, da meore mțalke dadu es șemutavazeba internet și da
Deus ets hotelze, meuri patron maricis ro deuses qualaferi. Moklet, slava bogu aghmochta rom aris ori tsarieli otakhi. Shemovedit da ras vkhedavt. Otakhebshi. Jeregerti aris sruli sheusabamoba imastan tu rats iqo shemotavazebuli da rats davinakhet. Iqo kara da iqo satsoli, magram ara iseti rogorits iqo suratebze. Suratebze iqo lamis da evroremonti ganatebebit, qvelaprit, ratkma unda sisuptavit. Shevdivart da vkhedavt. Patara rkinis satsols, ra vitsi me bebia chemis droindeli satsoli, kai magasats ara ushavs adamiani istvenebs da ramenairat. Dacueba maxat ozec ubralot da game gata aros meti araperi. Mere, quella perzedeus aiam khela, penam tveri. Ai sruliat. Tan, iset shegzeba ro, amotakhebshi, ai tvebi aravin ar tskhovrobda. Rade? Saqurebi uqidanelo. Saqurebi uqidanelo. Ხო იცით მილენას ერთი საყურე დაეკარგა, სად არ ვიცით და ნეობებო საყურეები უყიდა. წადი, მადლობა უთხარი დიდი და უთხარი. ოჩა, ჩეხუტე? Кай, ეხა მოურჩები და გაგიკეთებ აუცილებლად. ხო და მოკლედ, რაზე გავჩერდი. დევს ყველაფერზე, ამხელა ფენა მტვერი, ესეთი შეგრძნება იყო, რომ აქ თვეები არავინ არ ცხოვრობდა მოთახებში, არა და ხალხმრავლობა იყო, რომ შემოვედით და წინაზეც უნდა მეთქვა და მავიწოდა. Მოკლედ, რო შემოვედით საერთოდ ამ სახლში, უკვე ის არ მომეწონა, რომ მარტო ის კონტინგენტი იყო, რომ აი კაცები ეზოში ლუცროსვავენ, ხო? ეს კონტინგენტი იყო სულ. ამიტომაც უკვე არ მომეწონა. Მაგრამ კაი რამენაირად მეთქი, მარტო ღამე ვიქნები თქო და მოკლედ, ეს სრული ანტისანიტარია იყო თახში, იყო ეს რკინის საწოლი, ძალიან პატარა კარა და კარადაც გავხსენი და იქაც მტვერი. უკვე გულში ვფიქრობ, რომ კარგი თქო არა უშავს, ვინმე დამლაგებელი იქნება თქო, ვეტყვი და დაალაგებს მეთქი. Მერე აღმოჩნდა, რომ დამლაგებელი საერთოდ სადღაც არის წასული თვითონაც დასასვენებლად, დამლაგებელიც არ არსებობს. Და კარგი მეთქი იქნება და მე თვითონ მივალაგო თქო ეს ყველაფერი, მაგრამ რო შევხედე, ყველაფერი იყო ძალიან ბინძური ობობის ქსელებში. Მოდი ახლა სველი წერტილიც ვნახოთ მეთქი, იქ რა ხდება თქო, იქნება ის მაინც მომეწონოს მეთქი, იყოს რაღაცა მიზეზი, რის გამო შეიძლება დავრჩე თქო. Შევედი ამ სველ წერტილში და ხედავ იმისთან რაღაცას, რაც აი მართლა გეუბნები ცხოვრებაში არ მინახია, მით უმეტესად ერთი ცალი გაიკეთე. აი მილენა არ მაცლის, კარგია, ლამაზია ძალიან, არ დაკარგო ხო? ბოლომდე გაიკეთე დედიკო. სველ წერტილში ხდებოდა ისეთი ანტისანიტარია, რომელიც წარმოდგენაც კი ძალიან ძნელია თან იმ სფეროში, რომელიც არის ტურისტებისთვის განკუთვნილი და უბრალოდ კი აი თვითონ ადამიანი როგორ წარმოიდგენს თავის ბიზნესს ამ დონემდე ჩამოვარდნილს, აი არ ვიცი მართლა. შევედი და დუშიც და საპირფარეშოც ერთ ოთახში იყო. წარმოდგენაც კი ძნელი იყო, რომ ამდენი ხალხი ან როგორ იბანს, ან ბოდიში და ტუალეტში როგორ დადიან ყველა ერთად, ან როგორ ელოდებიან ერთმანეთს. სადღაც იყო ერთი 15, 10-დან 15-მდე ოთახი დაუშვათ და იქ სადღაც 20-დან 30-მდე ადამიანი ცხოვრობს და როგორ დადიოდნენ ეგენი ერთ სველ წერტილში, წარმოუდგენელია უბრალოდ. შევედით და სანამ დუშამდე მიხვალ, უნდა გაიარო ჯერ ტუალეტი და მერე შედიხარ დუში. და იატაკზე იდო, რა ვიცი რა მხელა როგორ გითხრათ, ფეხს ვერ დააბიჯებ. იმ ხელაზე იდო წყალი. ეს წყალი კანალიზაციაში როგორც ჩანს ვერ ჩაედინებოდა, იმიტომ რომ იყო ბოდიში და ფეკალიები,
ზემოდან აი ესე ტიუტივებდა თმის ნაგლეჯები და იყო საშინელება. აი მე ჩემი თვალით რო არ მენახა, სხვისგან არ დავიჯერებდი მართლა. გამოვედი და ჩემ ქმარს ვეუბნები, მეთქი დროზე აქედან წავედი თქო, იმიტომ რომ აი აქ დარჩენითაც ერთი წუთითაც ვერ დავრჩები, მეთქი ისეთი ამბავი ხდებოდა და თან ჩხუბობ, თან ვჯუჯღუნებ, მოვდივარ და ოღონდ იმ კაც არაფერი არ ვუთხარი, იმიტომ რომ ვიცი ხა რამეს რო ვეტყვი, ჩხუბი დაიწყება, ჩემი ქმარიც გააგრძელებს და თან ეხა დასვენების იმის დაწყებით, რომ ეხა ჩხუბი დავიწყო და მე ნერვები მოვიშალო, აი არ მინდოდა რომ ამ დგამწყობით დამეწყო დასვენება ჩვენი და ამ ჩვენი იქო ბათუმში ესე დროის დარება, არ მინდოდა ეს ნერვების მოშლა, თორე ნერვების მოშლა კი არა, ხალხნო არ მოტყუდეთ ხოლმე, აუცილებლად დაიბრუნეთ ფული, ფულიც კი არ დაგვიბრუნებია და ისეთი განერვიულებული წამოვედი მაქედან, რომ მაღაზე უბრალოდ აღარც ვიფიქრეთ. აუცილებლად უნდა დაიბრუნოთ ფული მაგ შემთხვევაში, იმიტომ რომ ეს ის იმას არ შეესაბამება, რაც იყო წარმოდგენილი სურათებზე. საერთოდ როგორღაც წამოვედით მაქედან, მე ნაცნობებს დაურეკეთ, რომელებიც ბათუმში ცხოვრობდნენ ადრე და მოკლედ საიდანღაც მაგათი ნაცნობების ნაცნობებთან მოვხვდით ტელეფონის ზარით და რომელიღაცა აქირავებდა ბინას და კიდევ კარგი ეს ბინა იყო მაგ დღეს თავისუფალი შევსახდით ნორმალურ ბინაში, რომელიც ყველაფრით იყო აღჭურვილი და ძალიან მოგვეწონა მართლა და კაი დროც გავატარეთ და სხვასთანაც ძალიან ახლოს იყო. აი ეს ძალიან ჩემი ცუდი აი ესე დამოკიდულება მაქვს ამ საიტებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ აი კინოთეატრებში და რესტორნებში კი გამიმართლა, მაგრამ ბინებზე ვთვლი რომ არ უნდა ენდოთ ესე ძალიან, იმიტომ სურათები შეიძლება იყოს სულ სხვა ვიდრე სინამდვილეში არის. იმის მერე ჭკუა ვისწავლე და ორი წლის წინ როცა ზღვაზე ვიყავით, შარშანაც ვერ ვიყავით, იმიტომ რომ პანდემია იყო, ისევ ფეისბუქზე დავწერე განცხადება სტატუსივით, რომ მე საჭიროება ბინა და თუ ვიმე საქვს თქო, გთხოვთ სურათებიც გამომეგზავნეთ მეთქი. სურათები რო გამომიგზავნა ერთმა ქალბატონმა, მითხრა სხვასთან არც ისე ახლოს არიო, მაგრამ ძალიან კარგი ბინა არიო, ახალაშენებულიო, ახალი ავეჯით, ტექნიკით, ყველაფრით და ოროთახიანი დიდი ბინა იყო და რამდენიც გინდათ იმდენი ადამიანი შემოიყვანეთო, პრობლემა არ არიო, ჩემი დამლაგებელი მყავსო, თუ ცუდად დაალაგებსო ეგეც არ არის პრობლემა, შეგიძლიათ დაურეკოთ კიდევ მოვა დაალაგებსო და თუ რამე არ მოგეწონა, გეხვეწები შენ თვითონ დამირეკეო და მითხარიო. ხო და სანამ ამ ბინას ვიქირავებდი, სურათებიც მაჩვენა და ისიც თხოვე, რომ თუ შესაძლებელია მეთქი ვიდეოს არის დამირეკე მეთქი და თან უნახავ მაგ ბინას და რომ მაჩვენა, ყველაფერი მუშაობდა, ყველაფერი ისეთი იყო როგორც მე მინდოდა. აი მხოლოდ იმის მერე ჩავედი, გასაღებიც კი დამახვედრა სადღაც ახლო მდებარე მაღაზიასთან, თვითონ უკვე თბილისში იყო. წინასწარ ბესავით მგონი 100 ლარი გადაუხადე. გასაღები დამახვედრა მაღაზიაში, შევედი, დაურეკე და იმ ქალმა მერე გამომატანა. გამყიდველი იყო მგონი. ავედი ბინაში და ჩვეულებრივად უკვე დავიწყე იქ ცხოვრება და ერთი კვირა ვიყავით და მერე გამოვედით. და კიდე რაღაცა უნდა მეთქვა. ნებისმიერ პრობლემაზე ვურეკავდი, ჩვეულებრივად მელაპარაკებოდა, ეგეც არ იყო პრობლემა და კიდევ რისი აღნიშნვა მინდა. აი ისეთი კეთილი ალბათ სხვა რა შეიძლება დავარქვა, ხო, გულკეთილი ქალი იყო, რომ სანამ იქ შევსახლდებოდი, ვუთხარი რომ ბავშვები მეყოლება მეთქი და აი სახში ყველაფერი დამახვედრა რაც კი შეიძლებოდა. სარეცხი საშუალებები, ქიმიური გამწმენდები,
Shakari, marili, ceai, ghava, macaroni. Ese ghi aruici me ce mitavi me gonaru, vigața za na hlobeltan varmet, ki stumrat, imedenat, oela peri, o sahshi. Aruici ubralut, ai akedanat za za andid madloba svuhti im kalbato nina, se hlat smahsos. Rom, ai scuadrosat, rodam, ci desmet, ki batum și tasla, ce am holod, magas daure, ca da mere imas tuare, kneba, mere vimeza anahlobel zev tovro, kneba za anahlobel zev imes auspina, ca sa kirave beli. Mogle ce mog argebo, risit kma minda am videoși, arminda rom mod udet, da. Imediat ramenairat țin asta gaikit het, an chem savit video tvalit stkhovet rom gachvenon ik rakhteba da binidan khedi tu zvastan akhlos ari tu ara da lokatsia mains rom chagigdos im adamianma rom itsodet sinamdvileshi da ușat, cuți cuți savalia, ati cuți savalia, tu ramdenia, ikitan zhuamde, imiton rom am boben da ușat. Sami cuți savalia, o sulo, cuți cuți savalia, o magram, sinam dileși, tuhme cuți suermi hual da ușat. Da, ase, uketesat, gecodine bat, tu rogoraris martla ramdgomare obașia, bina da sadem de bare obs. Imedia, ce mi video da gehmare bat, da, tu mă gezonat, radkma unda gvihuret, daka moizeret, čueni arhi, zalian miguarhart, didi madloba kidev ertkhel rom gvihurebt. Komentarebshic, momzeret, qvelapheri rats ki gnebavt, rats ksurt, mogzont tu ara chemi videoebi, ar daizarot komentarebi, laikebits, radkma unda. Da, ra vitsi, nebismieri tkveni survili da რჩევა, გავითვალისწინებ ყველაფერს. Დიდი მადლობა. აბა, კარგ საღამოს გისურვებთ.